განათლებისა და მეცნიერების მინისტრი ვიცე-პრემიერის პოსტსაც შეითავსებს. ამის შესახებ მთავრობის ხმობაზე გიორგი კვირიკაშვილმა განაცხადა. პრემიერის განმარტებით ალექსანდრე ჯეჯელავა საზოგადოებასთან ურთიერთობისა და ახალგაზრდობის პოლიტიკის მიმართულებით კოორდინირების ფუნქცია ექნება. კვირიკაშვილმა აღნიშნა, რომ ამ მიმართულებით წამყვანი როლი მთავრობის ადმინისტრაციის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელს მაია ბიგბავას დარჩება. გიორგი კვირიკაშვილმა პირველი ორი ვიცე-პრემიერების ფუნქციებიც კიდევ ერთხელ განმარტა. მისი თქმით, პირველი ვიცე-პრემიერი დიმიტრი კუმსი შვილი ეკონომიკური ბლოკის კოორდინაციას ახდენს, კახა კალაძეს კი პოლიტიკური ვიცე-პრემიერი უწოდა. სანდრო ჯეჯელავა მინდა წარმოგიდგინოთ, როგორც მესამე ვიცე-პრემიერის კანდიდატურა. სანდროს მინდა მივანიჭოთ ფუნქცია, რომ მან გაუწიოს კოორდინაცია საზოგადოებასთან ურთიერთობის და ახალგაზრდობის პოლიტიკას. გუნებრივია შესაბამის უწყებებთან ერთად, ანუ ჩვენ გვეყოლება სამი ვიცე-პრემიერი. დიმიტრი არის პირველი ვიცე-პრემიერი და ის ეკონომიკური ბლოკის კოორდინაციას ახდენს. კახის აქვს უმნიშვნელოვანესი ფუნქცია, ის გახლავთ პოლიტიკური ვიცე-პრემიერი და მოგესალმებით არის პარტიის გენერალური მდივანი.